მერხაბათ ხალხნო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ბრეინროტების მოპარვას და გვასწავლის თამაშს. ეს ვიცი მე, აგერ ნუ ბინი პიცანი ბარემ ვიყიდოთ პირდაპირ. ახლა კი ეს ააგროვებთ ფულებს, კიდევ ნუ ბინი პიცანი უნდა ვიყიდოთ, მართალი ჯერ ბაზა ჩავკეტოთ, რომ ვინმე არ მოგვიპაროს. ახლა ფული უნდა ავიღოთ და უკვე გვაქვს 79 ლარი. კიდევ უნდა ვიყიდოთ. ეს რა ქვია, ნუ ბინი პიცანინი. და ახლა ეს კიდე მოგვცემს კიდე დოლარებს. აუ, ეს მეწევა. და ასე გავაგრძელებთ, ეს ბევრმა უცხოელებმა იცის. შემდეგი არის ლირი ლარილა, ლილი ლარილა ღირს 250. კიდე ნუ ბინი პიცანინის ვიყიდი. ნუ ბინი პიცანინი. უკვე გვაქვს 28 ლარი დოლარი. ვიყიდოთ კიდე ერთი ნუ ბინი პიცანინი და დაგვრჩა 3 დოლარი. ახლა კი ავაგროვებ ძალიან ბევრს და ნუ ამაზე ეპიზოდებსაც გადავიღებ. ავიღოთ. 200-მდე უნდა ვაგროვოთ. ხო ეგრეა, ვნახოთ ორ წამი. შემდეგია ლირილი ლარილა. ახლა კი ავაგროვოთ ისევ ფული და რილი ლარილა რა ღირს? რილი ლარილა 250. ვიდე ეს? სად აგერ? მოდით. ამას ქვია ნუბი ფიცანინი. ნუბი არის და პიცა ახურია თავზე. კარგი, ახლა მოდი კიდე ავიღოთ ფული და თითქმის შეგვიძლია რილი ლარილას ყიდვა. დაველოდოთ ახლა როდის გამოვა რილი ლარილა. ველოდებით, ველოდებით, ველოდებით. მოკლედ გამოვა რა. თუ გინდათ შემდეგი ეპიზოდი გამოვიდეს, ეს ვიდეო უნდა ვიყავით 40 ლაიქზე და იგე ოქროს რილი ლარილა აღმოჩნდა და ვიყიდოთ კიდე ნუბინი ფიცანინი. აი ეს არ ეს. ოქროს ნუბინი ფიცანინი. ნუბინი ფიცანინი. და შეგვიძლია ფული გვაქვს. ახლა თქვენ წადით. ხია! მოპარე! ვა, კედელში ვასკდი. ვინ მყავს? ახლა დავიწყე თამაში და ჩემი კაი, რომდენი მექნება 1000-მდე უკვე. ოპა! ეს ძალიან მაგარი იყო. ამის ყიდვა შეგვიძლია. აუ, ადგილი არ გვაქვს. მოდი ნუბინი პიცანინები გავაოქმოთ. მოდი, მოდი, ჩემთან, ჩემთან. აუ, წავიდა. ბიჭო. მას მაინც არ მოპარებს არ ვარ, დადე, დაუდე. ესეც, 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 ესეც. ადგილი არ მაქვს, თუ რა ხდება? ადგილი არ მაქვს. მოდი ყველა ნუბინი პიცანინს გავაოქმებ. ვაფშე და სად მომდენი ფული მოდის? მოკლე რამე ახალს, ე რილი აა მომეჩვენა. კაი, მოკლე რამე ახალს ვნახავთ და დაგიბრუნდებით. ბარემ თემჩინის. კაპუჩინო ასასინო ვიყიდე, მიდიოდა და ვიდეო ჩართვა ვერ მოვასწარი. მოდი შენ ჩემთან, მოდი შენ ჩემთან. თუმ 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 სահურის ყიდვა მინდა მე. გამოვა ახლა რა მალე თუმ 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 სահურეს დავიყიდე. ადგილი მაქვს, ჯერ ვნახოთ ადგილი, ადგილი მაქვს. ჯერ ფულიც ავიღოთ ბარემ. ბაზა ღია აქვს. შპაციტი ბანანი მოვუპარე. ეგერ თუმ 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 სահურ მანი მანი გრინ გრინ მანი სამაც რამდენი ფული მაქვს? ბაზა გამიხსნა. ამას უყურე, შიმპანზინი ბანანინიც მყავს.. კაპუჩინო, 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 ასასინო. ადგილი არ მაქვს. გენიალურ. რა გავუკ? მაგენი ნუბინებიც. რა ვიყიდო, რა ვიყიდო, რა. ტრიპი, ტროპი, კაქტის რა ქვია. დამივწყდა. ვიყიდოთ, ვიყიდოთ! პირველი ეპიზოდია და ის მყავს, ამის სახელები არ მახსოვს აქედაც. ბურბალონი, ლული ლოლი მყავს და შიმპანზინი, ბანანინი რამდენი არის? ეს 50-იანი, ეს უფრო ძლიერია შიმპანზინი, ბანანინი. ის მეორე სართული რომ გავხსნათ, ზამით, მეორე სართული რომ გავხსნათ რა მინდა? 1 მილიონი და ტრიპი ტროპი ტროპა ტრიპა. მინდა რომ გავხსნათ, ახლა ეს ვიყიდოთ. რან. რა ვიყიდოთ, რა ვიყიდოთ, რა ვიყიდოთ, რან, რო ეს გავყიდოთ. ბალერინა კაპუჩინოს მპარავ. ბალერინა კაპუჩინა 100-იანია. პირველი ეპიზოდია და უკვე რაები მყავს. მოდი რალე გავაუქმოთ. ბალერინა კაპუჩინა, აუ არ მაქვს მაგდენი. ბ ბატამის ვიყიდი. აუ აქ რაღაცა ჩავკეტოთ ბაზა, ვინ მომალ ვუპაროთ და მოკლედ. მოდი დავამთავროთ აქ ვიდეო, ვიყიდოთ. წადი. წადი მეთქი. ჩემი. მოკლედ აქ დავამთავროთ ვიდეო. რა ვიცი პირველ ეპიზოდში თუ ავიღებდი შიმპანზინი, ბანანინი, ბანონი, ლული ლოლის და ბალერინა კაპუჩინოს, არც მეგონა. ანუ მოდით აქ დავამთავროთ ვიდეო. თუ გინდათ ეს ვიდეო გამოვიდეს, შემდეგ ეს ვიდეო ავიყვანოთ 40 ლაიქზე და ნახვამდის!।